შედეგი არ აგვაქვს. Даже შეხვედრას ვთხოვთ, რომ ეკაბესელია, შეგხვდეს და დაგველაპარაკოს, იმაზეც უარია. რახან კრედიტორი ვარ, არ შეიძლება შეხვედრა და დალაპარაკება. Რას მოითხოვთ დღეს? ვითხოვთ დალაპარაკებას, რომ რამე დაგველაპარაკონ ამ საახალწოდ გამოსახლებები ხდება კიდე. Რა თქმა უნდა, დაბალ პროცენტიან და გრძელვადიან სესხს ვითხოვთ, მაგრამ უბრალოდ დალაპარაკებასაც ვითხოვთ, რახან გადადებული იყო გამოსახლება. ეს გამოსახლებები შეჩერებული თუ არა, რატოა კიდე გამოსახლებები, რა ხდება? Ესე იგი ჩვენთვის არაფერი არ მუშაობს. ჩვენთვის არის მკვდარი პარლამენტი და აი ვენოკიც არის, როგორც ჩვენთვის არის. აი ხალხი არ აინტერესებს, საქართველოს მოსახლეობა არ აინტერესებს.